13 თებერვალი რადიოს საერთაშორისო დღე. რადიო ხართ თქვენ. პიანისტი თამარ ბერაია. მარტივად რომ ვთქვათ, რადიო მიკმის კარგამწყობას და გამომდინარე იქიდან რომ ის არ არის დაკავშირებული ვიზუალთან და მთლიანად ეხმობა სმენადობას, რადიო აძლევს ჩემს ფანტაზიას შთაგონების საშუალებას. ამიტომ მე შემიძლია მოვისმინო კარგი ხარისხიანი მუსიკა, ვიყო მთლიანად კონცენტრირებული და დავთვლე მშვენიერი მუსიკით ან რაიმე გადაცემით, რასაც მოსმენ. ეს არის ჩემთვის რადიო.